უნდა ჩვენი ერთგული მაყურებელი უკვე ელოდება ჩვენს თანაწამყვანს, რომელიც დღესაც ძალიან საინტერესო და საჭირო როტო თემით არის ჩვენთან მოსული. ზვიად, შემოგძანდი თუ შეიძლება. ზვიად, ჩიკო მოიყვანა. ხო, შემი ფაცუნია მოვიდა, შემი ფაცუნია. არა, მეორე კიდე მე ფაციკო. ეს დამოს თქვენ გავის მე ვეყოლება დღეს. ფაციკო უკვე ჩვენი ესეთი თანაწამყვანია რა. ჩიკო, რა ქვია ზვიად? ჩიკო. ჩიკო, მოდი ახლა მოდი ძალიან ლამაზი. მომე ფაციკო მე. გაგინაცვლოთ ბავშვები. ფაციკინიო. ხო, იცი რომ ფაციკო. აი ესე დავარდა დღეს. ოპა, ადამიანი ვარ და ფაციკო. მოდი ჩიკო, ჩემთან მოდი. მოდი ჩიკო, ბოლიში და ბოლიში. სტუმრებით არ მსულება. აუ, საერთოდ სტუმრებით. ჩემი ოცნება არ არის, იცი რომ ერთ დღეს მოხვიდე 10 ლეკვით და მე აქ დავწვე და ამ ლეკვებმა ჩემზე იარონ. ისერა მოვაწყოთ ეგეთ რაღაცა. მოვაწყოთ რა ეგრე. მაშინ ჩემს როლსაც ვიტყვი ერთი და გავაგზავნე. არ მოწონს ხო? თავიდან ცოტა შეჩვევის. დიდი დოგი. დიდი დოგი გინდა რომ მოვიყვანო. ჩემი ოცნება სახში დადიოდეს ცხენივით დიდი დოგი. მოგიყვანი იმ ცოტა. აი ერთ გადაცემაში მოიყვან გერმანულ დოგს, რომელიც არის, რა ვიცი, აი ძალიან დიდი. ცხენივით ეს რაღაცა. კარგი. რა შეიძლება დღევანდელ თემას როგორც ვიცი, ძალიან საჭირო ბორო თემით ხარ დღეს მოსული ჩვენთან. რაზე ვისაუბრებთ? მოკლედ დღეს ვისაუბრებთ ლეკვებზე, ოღონდ არა პატარებზე, ცოტა უფრო მოზრდილებზე. უკვე ჩვენ წინა გადაცემაშიაც ვისაუბრეთ, ის ლეკვები უკვე გაიზარდნენ და გახდნენ აი ჩიკოს ხელები. ჩიკო არის რაღაც დაახლოებით 7-8 თვის. ანუ ლეკვობას როდის ამთავრებს? გააჩნია ჯის, ბოქსიორი არასდროს არ ამთავრებს ლეკვობას. სტუდელი არ ამთავრებს. ხასიათს გააჩნია. აა ну зогадат უკვე დაახლოებით 2 წლიდან აღარ არის ჩიკო მაგრამ მაყურებელს მინდა უთხრა დღეს არის ლეკვების საერთაშორისო დღე მე ხო რაღაცაა მინდა მოგილოცოთ იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ზაღლები კატები ცხოველები ძალიან მიყვარს და მიყვარს ჩვენი რუბრიკა და მიყვარს ჩვენი თანაწამყვანი რომელიც ყოველ დღე ცდილობს რომ რაღაც ახალი ინფორმაცია მოგცეთ გილოცავთ ფაციკო და ჩიკო დღეს თქვენი დღე არა მაგარია რა მარ ლეკვების საერთაშორისო დღე საერთოდ ძალიან მაგარია სულავეთი დღე არის ჩვენთვის ყოველთვის რა თქმა უნდა ხო მაგრამ დღეს განსა მოდეს განსაკუთრები და რა ვიცი აღმოს ფიქრობ სადმე გასართობ ცენტრიც კი შეიძლება წავიყვანო. არსებობს ოღონდ ხოველების გასართობი ცენტრი არსებობს? არა, გასართობი ცენტრი არ არსებობს ჩვენ წარმოსახვაშიც, ბარჩემ წარმოსახვაში არსებობს ლეკვების, რა ქვია, გასართობი ცენტრი და სულწუნები იქ მიყავს. გასაჭირო. ლეკვების თეატრი იქ მიყავს და რა მე ესე ყვილი გამომდის ხოლმე, მოკლედ ვერსადაც ვერ მიყავს. და ფაციკოს მე ნახე სხვათაშორის ზღვა სანაპირო ზღვაზე სადაც მოწყობილი არის? მოწყობილია ცხოველები იღებენ მზის აბაზანებს. და უცხოეთში ძალიან ესეთი მიღებული ამბავი არის ეგ და მგონი ჩვენთანაც რამდენიმე კომპანია. აა ეს რაღაცას მოუყვები რა ძალიან ხოს. ჩემი მეგობარი, ნუ ჩემ ხელა 51 წლის და დიდი ხანია გათხოვილია და 30 წლის წინ და თავისი ხელით გადაწყვიტეს რომ გერმანიის ჰანიმუნ როგორ არის ქართულად? თაფლობისთვე გაეტარებინათ გერმანიაში. მოკლედ ცოლმა და ქმარმა ბევრი იმ დროისთვის არ არსებობდა ინტერნეტი, მოკლედ რეკეს წერილები გაგზავნეს ფაქსები და ბოლო იშოვეს სასტუმრო გერმანიაში. ჩაფრინდნენ ქორწილის შემდეგ და აღმოჩნდა რომ ეს სასტუმრო იყო ზაღლების. ზაღლების სასტუმრო. კი, არ დავიათი ქორწილი გაატარეს გერმანიაში 30 წლის წინ ცხოველების სასტუმროში. დასმეულა. არ დარჩენ, მაგრამ ნუ ჩავიდნენ და დაнахეს. მისასამებელი კერძებს რაღაცას რა ხოთები ზრები ეყარა. ზრები მიაყარეს. სასტუმროები ცენტრები და ეს რაღაცები ხო ჩვენთან არა ის და ალბათ იმედია იქნება მომავალში. ჩვენთან როგორ მაგის საჭიროება არ არის, ზია, ისეს ჩვენ როართობთ მაგას, ეგრევე გაართობთ. ხო, მაგრამ ხო. აი, იმედია ხოთ არის, დაბაზის ის ტორტები. აი, მაგას მივიდიოდი, აქამდე არის ხოლმე ხო, უკვე ტორტებიც იყიდება. სანთელს როგორ აკროს? ძაღლი? ხო. სანთელს ჩვენ ვაკროს ხოლმე, ერთად შემთხვევაში. სანთელს როგორ აკროს? აი, ვირი რო აკროდა ისე რა. ხო და გასართობი ცენტრი არა, მაგრამ დღეს ორივე არც უგრუმელაში არიან დაპატიჟებულები, მოკლედ უნდა გალამაზდნენ. საღამოს მე ლეკვების საღამო უნდა მოვაწყოთ ჩემთან. საღამო? ხო, დღეს საღამოს ლეკვების საღამო გვაქვს. საღამოს დღეს გამოიარე და ეს უგრუმელო სახლები დადგა იქ. ეხონა დღეს რო წავალ უნდა გაჩერდე, ცოტა მივალაგ მოვალაგე, იმიტომ რაღაცები დაუყრია პარკები თუ თოვებს საწველებს და დასალაგებელი ხარ მივხედავ მაგას დღეს. აი, რა დაწერამშობელი ისე. მე მაინტერესებს, აი, რა დროს უნდა დავიწყოთ ლეკვის თრუნა და დატვირთვა რა რამდენად შეიძლება ლეკვის. აი, აცრებს როგორც კი მორჩება, ხო, უკვე როგორც გარეთ გაყვავს, ნუ გარეთ ვიწყებ სოციალიზაციას, ნუ სახს ძირთადად მიდის დისციპლინის და რაღაც მარტივი ბრძანებების შესწავლის ამბავი, მაგრამ უკვე აი 3-4 თვიდან უ გააჩნია ჯისაც. ვიწყებთ უკვე გარეთ გაყვანას, წრთნას, იმ პირველ ნაბიჯებს აუცილებლად უნდა გადავდგა და სოციალიზაციის ეტაპს უსწორად არ მიყვევით, მე უკვე ძალიან დიდ პრობლემებს გვქმნის დიდობაში, იმიტომ რომ
ჩემთან ძირითადად მოდიან ხოლმე უკვე 1 წლის, 2 წლის, 3 წლის აღლები, პატრონს დაშვებული აქვს შეცდომები, პატარა ლეკვების ასაკში, თუნდაც ის რო საბელი არ მოსწონს, ლეკვს ვერ ხვდება როგორ უნდა იაროს და ვიღაცა მურჩია რომ ძალით გამოქაჩოს, გამოათრიოს თავისავად ეს ლეკვს ეშინია, ეშინია, ისტრესება და ნუ უჩნდება ძალიან ცუდი დამოკიდებულება საბელის მიმართ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია თქვა თუ ლეკვს რა თქმა უნდა სასუსნავი უყვარს სასუსნავი გამოვიყენოთ და მასთან ერთად ნელ-ნელა ჩამოვიყვანოთ კიბეზე და გავიყვანოთ ქუჩაში, ან თუ სათამაშო უყვარს და სათამაშო ზრული კიდე ძალიან აუცილებელი არის, მოკლედ, ლეკვის და ძაღლის ცხოვრებაში და სათამაშო შეგვიძლია ლეკვებიდანვე შევაჩვიოთ, თქვა ეს იქნება ბურთი, რაღაც რბილი სათამაშო, თოკები და შემდეგ ამის დათვალიერებელი იქნება ლეკვებისთვის ყველაფერი იქნება და ისეთი რაღაცები იქნება და სპორტულ მაღაზიაში და მაგ მაღაზიაში რომ შევდივარ, ძლივს გამოვყევარ თუ კაცო. ისე რა არის, ის საოცარი, ჩემი ძაღლი არ ჭამდა, ერთი უცბად შეწყვიტა ჭამა და ვერაფერი ვერ მომხერხეთ და მე მოხარშულ კარტოფილს ჭამდა ერთი თვე. რატო ყვები ამას? დიეტაზე იყო. რატო მიეცი? აი, რატო მივედი სასამართლოში? როგორ შეიძლება მავნებელი აიკითხება? არ მიცემ არ შეიძლება, მაგრამ სასამებელია შიგნიდან მავნე არის ზაღლისთვის. შეიძლება მოინელოს რაღაც ეტაპზე, მაგრამ ხო, ამ შემთხვევაში ჯობია რომ ზაღლი დაუტოვო ცოტა ხანი მშიერი, 2-3 დღე იმშილოს და მე დაიწყებ ჭამას, იმიტომ რომ რაც უფრო აი თან გადავყვებით, თან მით უმეტეს შეუცვლით, მე ყველა სურვილი გვაქვს ხოლმე ყოველთვის რომ აი ცოტა გავასინჯოთ ხილი, ცოტა ბოსტნეული, ცოტა შოკოლადი, ცოტა რაღაც, ცოტა რაღაც და მე თავისთავად თავის საკვები აღარის ისეთ გემრიელი და არ გამოდის, რა გამოდის, ვაკო არის სახით გიზის ტირის ია ლოკალს და მაგას მე მინდა რომ შეხედოთ რანაირად საკვების დაძინებას. ძინა რა მაინტერესებია? შენ ხო და გიჟდები ცხოველებს. აი რო გეუბნებიან, ძიმა მინ დიმა მაჭა მე შოკოლადი დიმა მე უდებ არა შენ გადაცემას ვახო ზვიად ეს ორი საერთოდ ხამათობს ერთმანეთში კითხვამდე და დავსვა ლეკვობა როგორც მივხვდით ბოქსიორის სულ ლეკვია გააჩნია რაჯიშია და ალბათ რა ხასიათი აქვს თანდაყოლილი მაგრამ რაც შეეხება აი გარეთ გაყვანას პირველად და პირველ შაბლონურ დავალებებს ყველა ზაღლისთვის ერთია თუ არის განსხვავება მაგალითად მონადირე ზაღლს ცოტა სხვა წრთნა აკე და სხვა ბრძანება უნდა და ასე შემდეგ თითქმის აი ყველა ჯისზე დაახლოებით აი 3-4 თვის ასაკში უკვე შეიძლება დაიწყოს ის პირველი ნაბიჯების და პირველი ეტაპის, რა ქვია, დაძლევა, რასაც ქვია წუთნის და სოციალიზაციის ეტაპი. ეს გამისმენაში მუშაობდა და ეს რა არა არა რაღაც უცნაურად აღარ კარგი ძე ხა გამოდული ვიყავი მოდი ჩემს მეერეს ამიტომ სულ მაინტერესებს ეს ოღონდ გულწრფელად ადამიანი რომელიც ასწავლის ძაღლებს მოქცევას და ასე შემდეგ. თვითონ როგორი იქნება? ეს არის როგორი სიყვარულია და თან რა არის ამისთვის საჭირო? აი ნერვები. ნერვები? რავასთან. ნერვები. და მაგ დროს ნერვიულობ ხოლმე? იცი როგორ არის შეიძლება წუთის პროცესში, ხო? წუთის პროცესში შეიძლება ისე აი ძიმეთ მიდიოდეს, ფულად მიდიოდეს, რომ აი თავისთავად რომ ეს ზაღლი მიუგდო პატრონს, აღარ ზაღლი გინდოდეს, აღარც პატრონი გინდოდეს, აღარ ცხოვრება გინდოდეს და არაფერი არ გინდოდეს. აი რო არ გიჯერებს, რა ხო ისე მშვიდად ეუბნები? სხვა გამოსავალი არ არის, იმიტომ როგორც კი ვიწყებ ნერვიულობა. შენიშვილი რო არ გიჯერებს და რასაკეთებს? და ახლობით იგივე კითხვა. შენიშვილი რო არ გიჯერებს და რასაკეთებს? ეგეთი არ ახსოვს. კაი, ზვიად. ზამთარია, ძმა კლაპოა, ცუდი ამინდია, ლეკვის ამოყვანისას სახლში რა უცლებ პირობები უნდა შეუქმნათ, რომ შეგავისთავი აქ მივდივართ უკვე ჰიგი ენაზე ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავბანოთ ან გავწმინდოთ თქვა მსველი ნუ ფეხები ყველავარიაც რა გავწმინდოთ გავწმინდოთ თქვა ძალიან ხშირად თავის ამ შამპუნთან და რაღაც კოსმეტიკურ საშუალებებს დაბანა არ არის კარგი იმიტომ რომ მე ეცლება უკვე ეს თავისი ცხიმი და იწევს ალკე კანის ის არის რეკომენდაცია რომ ხა შეეხეთ შეიძლება ხო მაგას რა მიხეთ ხა მაგალითად ფაციკო ბანაობს თვეში ორჯერ დამყავს ოღონდ დამყავს ფაციკოში თვეში ორჯერ არის წესი თვეში ორჯერ ამყავს ხო? იმიტომ რომ აი ბეწვი ეხება ხოლმე, თუ ეს ბეწვი არ გაუს, მე არ მაცდის და მე რო არ მაცდის, მეშინია რომ რამე არ დაუზიანო და რა შემთხვევაში ჩვენ მეგობარი კომპანია მეხმარება. ისინი პროფესიონალები არიან, გამოცდილები არიან, იციან რამდენიც რაღაცნაირად. რამდენიც დაასვენონ და მოკლედ გეხმარებიან. მაინტერესებს კითხო. ეხლა გამოვიდა ზაღლის ბრასლეტები, უკეთიათ სამკაულები, ზაღლს უკეთიათ ადამიანს. ზაღლებს, ზაღლებს. რამდენად მისაღებია? არის ანჯები?
ხდებიან. იცით რა, თუ მიეჩვევა ლეკვებიდან, აი მაგალითად იორკებს ხო კიკინებს უკეთებენ, ხა ფაჭხარ არის მიეჩვეული. მეწოდება მე. ხო თუ ლეკვებიდან უკეთებდი. ხო და თუ ლეკვებიდან ეჩვევა აღარ აქვს პრობლემა, მაგრამ ხო უკვე ამას აქვს თავისთავად დისკომფორტია. შეჩვევაზეა ყველაფერი, მაგრამ არც მე არ ვარ მომხრე ხლა. თუმცა ზამთარში მაინც აცმევენ ფაციკოსნაირებს, იმიტომ რომ სივას არა. სივანა ძაღლებს კი ხო ფაციკოსნაირებს არა, ჩიშებიტან შეიძლება დიდი იყოს და მაგას. სიმბირში რო ყავთ ძაღლები იმათ რა ემართება. ნუ სიმბირში ყავთ ისეთი ძაღლები. სიმბირში ქაური ჯიშები არიან. მიჩეულები არიან და არა აქვთ. ესეთი ძაღლები იქ არ ყავთ გია. ნარდათაც მე ხო არ ვარ თო ფსახსო, ჩემთანაც მიჩეულია. შენთან ყინავს. რა სიხო მიჩეული. და ზამთარში მოყავდეს ცოტა ისე მსუქნად ძაღლები. მსუქნად ხო? ზვიად გამოყვები. ზოგადად ავტომატურად ხდება, ეგ ვერასაც უყურებ, თვითონ იგროვებენ, ამ ცხიმს უფრო მეტ ჭამენ ზამთარში, რომ თვითონ მეტი საკვები ჭირდებათ, იმიტომ რომ ესენი თბებიან საკვების ხარჯზე. და ამ შემთხვევაში ფაციკო და ჩიკო მიირთმევენ ფარმინას საკვებს, რომელიც საკმაოდ ნოყიერი არის, კარგად გიახლებიან და ვისაც სურვილი აქვს ფეთვერს ჯიზე შეუძლიათ შებრძანდნენ. და შეიძინო ფარმინას და MPC საკვები და MPC-ის სათამაშოები და სათამაშოები უყვარს ჩიკოს ძალიან. ჩიკო ამას ეტყო. ეს წეგარი ცელა მოუტანო ის. ტელევიზორში დაინახა თავისთავად გაშეშთა და ესე უყურებდა. აი მე იცნო. სხვათაშორის პოპულარობა უყვარს პუდელებს. პუდელებს მართო. აი მე ვაიმე. ვაიმე, ვაიმე შეხედე რა. ხანდა რა საყვარელია. შეხედე ადამიანები. კარგ სათამაშო. როგორ გასორფერზე? სათამაშოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ძიმა, ნუ აწვალებ მე. შეიძლება რაღაცა მოაწიწკნოს, რაღაცა მოაცალოს, შემდეგ გადაყლაპოს და ხა ამ შემთხვევაში ჩვენ MPC სათამაშო გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც ფაციკოს უძლებს რაც თავარი, იმიტომ რომ ესეთი ამის წვრილ კბილებს. მაგრამ ხელ გურაფაშია. ფაციკოს უნდა სათამაშო. არ კბენს ერთმანეთს და არის ძალიან ხარისხიანი და კარგი, აი რომ თქვა რაღაც მოაგლიჯოს, რაღაც პატარა ნაწილი გადაღლაპოს, არ არის ის საშუალება რომ რაღაც დაუშავდება და მოდი ამოდი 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 შეხედე შეხედე გადარეულია ჩიკო ისე უნდა სათამაშო. შეხედე შეხედე როგორ დგას? მოიმე როგორ მოწოს ბიჭო. ანუ სათამაშო მე მგონი აუცილებელია ხო, როგორც ხდები შენ არ ერთხელ ახსენებს. ჩვენ ძაღლებისთვის ძიმა ვაცალე პასუხობს. ანუ რისთვის არის აუცილებელი სათამაშო? მოტორიკისთვის, კბილების გასუფთავებისთვის, კვებისთვის, თუ რისთვის? სათამაშოები რომ იყო რევოლუციონდელი. ერთი ძაღლაცალე. ბევრი სათამაშო არსებობს ძალიან არსებობს თქვა სათამაშო, რომელიც აი მაგალითად ჩემს მალინოაზე ჯუნაზე შედარები ძალისმერი, რომელთაც თქვა ამუშაობს კუნთები, მუშაობს ყის კუნთები, ნუ არსებობს ასევე კიდე სათამაშოები, რომელიც სახლიდან გასვლის წინ შეგვიძლია ძაღლს დაუტოვოთ, სპეციალური ესეთ ფორმა აქვს, სადაც იგი ტენით თქვა ქათმის ხორცს თავისაკობს, ამას ყინავთ მაცივარში და სახლიდან გასვლის წინ შეგვიძლია ძაღლს დაუტოვოთ გაყინულ მდგომარეობაში და სანამ ის გამოაცლის სათამაშოს რაღაცებს, აღარ აქვს უკვე სახლში არც დამტეს აღარა ფუჭებს. ფეხსაცმელებს აღარ ჭამს. ფეხსაცმელებს აღარ ჭამს. ჩვენი მეგობრის ლიკამენ აღარიშვილს დაღებოთ. დაუტოვეთ თქვენი ორკებს ესეთი ბურთი, რომელსაც გამოტენით სასვნავებით. სახლში და არც დამტეს აღარ გააფუჭებს. არც არაფერს აღარ ჭამს. ეს როგორი მნიშვნელოვანი რჩევა გაეცი ახლა? აი დარწმუნებული ვარ. იმიტომ ძალიან ბევრს აქვს ეს პრობლემა და ამით გვარდება ძალიან კარგად. სადიყიდება ეს სათამაშო სახლიდან გასვლის წინ საყიდი რა თქმა უნდა იქ ხო? ხო, მაღაზიებში კი და რა თქმა უნდა ხო, MPC-საც აქვს ესეთ სათამაშოები, სადაც შეგვიძლია სნეკები ჩავყაროთ, ჩავტენოთ. ასევე აქვს სათამაშო, რომელიც ან დაგორავს მას გამოცემს, თან ამ გორაობის დროს სნეკები, ანუ ძაღლი დატვირთულია, მოკლედ რანაირი დრო მოვიდა, არა? რო შეხედან მარკეტინგში და ფიქრობენ ძაღლი როგორ გაართონ, როგორ ვიტამინები არ მოაკლონ და სახლში როგორ არ გადაყონა სხვაფერი და რითი გაერთო? პრობლემა აქვს თითქმის ყველას, რო სახლიდან გავდივარ, ძაღლი გიფუჭებს ამას, ტირის იქცევა ცუდად. მე ხშირად ხვდება ხოლმე ესეთი რჩევები, რომ მოდი დაუბარე ძაღლს, რო იცი რა, დედი მემალე მოვალ და შენ არ ინერულო და აღონ არ უნდა მოატყოს ისვლელი ეს რაღაცა. ეს ძია რაღაცა აღარა აქვს ეს სათამაშო იმათ. ჩიკო მიდი, დაცმეტი უკეთესი. თორცაც კიდე წამისია უკვე დათორებული ამბოვია. დახია? არა, დახივით ვერ დახეს. ძალიან ესეთი ის არის, რა ქვია. უნდა ერთობა გაგიკბინოს. ასეთ შემთხვევაში დატოვებიზო ჯობია, მოკლედ მოიქცეთ სწორად, მოვიძიოთ ასეთი სათამაშო, შეგინ ჩავტენოთ. მექები საშუალებები გავყინოთ, შემდეგ დაუტოვოთ, იმიტომ რომ ძაღლს მე მალე მოვალ და სამსახურში ვიჟივარ და ცოტა ხანია ეს რა არის ეს და ეს გასუბრალოდ მე არ გააციებს. არა, ეს ნელ-ნელა ხვება ამ გორაობა-გორაობაში.
პატარ-პატარა მიმართულება ცივა, ძაღლის ერთობა და ამ პროცესში იღლება თვითონ ძაღლი. კონცენტრირებული არის კონკრეტულ ერთ რაღაცაზე. აღარ აინტერესებს მე რაღაც დამტენი, აღარც ფეხსაცმელი, აღარც ფეხსაცმელი, აღარც არაფერი. მაგრამ ზვიად, ყველა თუ ასე მოიქცევა, ყველა თუ სახლში ექნება ეს სათამაშო, რის გამო ძაღლები აღარ გადაჭამენ სახლებს, TikTok-ი, Instagram-ი, Facebook-ი მოიწყენს, იმიტომ რომ ძირითადი ვიდეოები ცხოველებზე არის თუ როგორ გადაჭამეს სახლები. მოკლედ, ვეღარ ვიშეირებთ მე რა ხო ასეთი ვიდეოებით, რაც კიდე ერთი დანაშაულია და არ შეიძლება. ასეთ ვიდეოების გადაღება. დიდი მადლობა ზვიად, ჩვენთვის განკუთვნილი რომ ამოიწურა ჩიკო. ფაციკო, აიღეთ სათამაშოები და გამოაცხადეთ რეკლამა.